პანდემიიდან გამომდინარე SEO მიიღო უპრეცედენტო გადაწყვეტილება და 1400-მდე პირველ კურსეს, ვინც პირველ პრიორიტეტად დაირჩია SEO, გადაეცა საჩუქრად Lenovo-ს ტიპის უახლესი ნოუტბუქი. უნდა აღინიშნოს ის ფაქტიც, რომ SEO მუდმივად ზრუნავს სტუდენტებზე, რაც გამოიხატება ჩვენთან დასაქმებული მაღალი კვალიფიკაციის მქონე პროფესორ მასწავლებლებით. სწავლის სხვადასხვა ტიპის დაფინანსებებით და მაღალი ტექნოლოგიებით აღჭურვილი თანამედროვე ინფრასტრუქტურით. ეს ყოველივე კი ხელს უწყობს მაღალი ხარისხიანი განათლების მიღებას. ჩვენ შევარჩიეთ Lenovo-ს ისეთი მოდელი, რომელიც უზრუნველყოფს მაღალ მაჩვენებელს ნებისმიერი დავალების შესრულების დროს. აღნიშნულ ლეპტოპებში ჩაგიწერეთ ყველა პროგრამა, რომელიც აუცილებელი და მნიშვნელოვანია სასწავლო პროცესის შეუფერხებლად წარმართვისთვის. ჩავაპარე 100%-იანი გრანტიც და ძალიან მიხარია რომ გავაკეთე ეს არჩევანი. პირველ ადგილზე მეწერა SEO ჩემს სიაში და გადმოგვეცა ასეთი ლეპტოპები და ჩემი აზრით ძალიან კარგი საშუალება სწავლისთვის და ძალიან დიდ შესაძლებლობებს აძლევს SEO თავის პირველ კურსელებს იმისთვის რომ განვითარდნენ რაღაც ახალი შეიძლება და უკეთესი გარემო ჰქონდეთ თავისი სამუშაოსთვის და სწავლისთვის და ძალიან მადლობელი ვარ ასეთი შესაძლებლობისთვის. საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტი SEU, რომლის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია სტუდენტზე ორიენტირებული სასწავლო გარემოს შექმნა და სათანადო პროცესების დაგეგმვა, ითვალისწინებს რა ქვეყანაში არსებულ ვითარებას, რაც დაკავშირებული არის პანდემიასთან, ყველანაირად ცდილობს, რომ საკუთარი სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში მაქსიმალურად შეუწყოს ხელი სტუდენტებს მიიღონ მაღალი ხარისხის განათლება. არამხოლოდ მაღალხარისხოვანი სასწავლო პროცესის ორგანიზებას და ფონდის შეთავაზებას, არამედ ტექნიკური უზრუნველყოფას და ხელშეწყობას. უნივერსიტეტის ადმინისტრაცია მთელი საქართველოს მასშტაბით არიგებს მაღალი ხარისხის ლეპტოპებს, რაც აუცილებელი არის ონლაინ სწავლების განხორციელებისათვის, იმისათვის, რომ სათანადო საჭიროების მქონე სტუდენტებს ხელი შეუწყონ, რომ სრულყოფილად ჩაერთონ დისტანციურ სწავლებაში და გავიდნენ სწავლების შედეგებზე, რაც გათვალისწინებული არის უნივერსიტეტის საგამომცემლო პროგრამებით. დიდი მადლობა SEU-ს, რომ ჩამოვიდნენ გორში, ჩამოვიტანეს ლეპტოპი. ამით SEU მე მეხმარება, რომ ავიმაღლო ცოდნა და მეხმარება ასევე мотиваციის ამაღლებაში. დღეს უნივერსიტეტიდან ჩამოვიტანეს ჩემი საჩუქარი გორში დევნილთა დასახლებაში. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო უნივერსიტეტ SEU-ს ასეთი კარგი საჩუქრისთვის. ეს ლეპტოპი ამომიტანა SEU-მ სოფელ წვეში და დიდი მადლობა ამისთვის, ეს დამეხმარება უკეთესად სწავლაში. მადლობას გიხდით, რომ ზესტაფონში ჩამოხვედით და ჩამომიტანით ჩემი საჩუქარი კომპიუტერი, რაც დისტანციურ სწავლაში დამეხმარება. მადლობა უნივერსიტეტ SEU-ს. გრანტით ჩავაბარეს SEU-ს სამართლის პროგრამაზე. დღეს ქუთაისში ჩამომიტანეს კომპიუტერი და ძალიან გამახარეს. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო საქართველოს ეროვნულ უნივერსიტეტს იმისთვის, რომ აი ამ გზით აგვიმაღლეს მოტივაცია და რა თქმა უნდა გაგვიძლიერეს სწავლის სურვილი. მადლობა დიდი SEU-ს. კომპიუტერის არქონის გამო ძალიან მიჭირდა ონლაინ ლექციებზე დასწრება და ახლა კი ძალიან ბედნიერი ვარ, რომ შემიძლია თავისუფლად დავესწრო ლექციებს და გავაგრძელო სწავლა წარმატებით. დარწმუნებული ვართ, რომ უნივერსიტეტის ასეთი მონდომება, მხარდაჭერა სათანადოდ იქნება აღქმული სტუდენტების მიერ და ეს იქნება მათთვის დაღმატებითი სტიმული იმისათვის, რომ სრულყოფილად ჩაერთონ სასწავლო პროცესში და გახდნენ საქართველოს რისეული მოქალაქეები. ეს ჩემ სოფელში მათხოთში მომიტანეს ლეპტოპი, რომელიც ძალიან გამომადგება ონლაინ სწავლების დროს და ძალიან დიდი მადლობა SEU-ს. საქართველოს ეროვნულმა უნივერსიტეტმა SEU-მ საჩუქრად გადმოცა ლეპტოპი. მომავალ აბიტურიენტებს მოუწოდებ აირჩიოთ უნივერსიტეტის SEU, ფიქრობ, რომ ეს არის ადგილი, სადაც აუცილებლად მიაღწევთ დიდ წარმატებას. აირჩიეთ SEU, გაუსწარით დროს.